ქართულოსური სოფელი, რომელსაც დაცლის საფრთხე ემუქრება. Სოფელ კოშკებში მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ. Ადგილობრივების ინფორმაციით გადაუჭრელი პრობლემების გამო სოფელი ბოლო დროს კიდევ არაერთმა ოჯახმა დატოვა. Თავარი პრობლემა აქ წყალი, გზა, ბუნებრივი აირი და საგანმანათლებლო დაწესებულების არარსებობა. Რა პრობლემებია კოშკებში კიდევ სხვა და როგორ გეგმავს მათ გადაჭრას ხელისუფლება, ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. Ეს გორის მუნიციპალიტეტის სოფელი კოშკებია. Დასახლებას, რომელიც ზღვის დონიდან 780 მეტრზე მდებარეობს, მოსახლეობა ტოვებს. Თრიალეთის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე გაშენებული სოფლის დაცლის მიზეზად ადგილობრივები წლების განმავლობაში დაგროვებულ პრობლემებს ასახელებენ. Ხალხი ამბობს, რომ არ აქვთ ბუნებრივი აირი, გარე განათება, ამორტიზებულია გზები და შეფერხებით მიეწოდებათ სასმელი და სარწყავი წყალი. Ხალხი უმუშავარი არის. Არაფერი არ აქვს. Мато пенсии самаравар, чуди чули вар, чуроза, мато пенсиазе вар. Мосавали арапери арагвак, цкали арагвак, ром мовиқванут мосавали. Аба ракавакетут. Эмзуши проблеми ай раз гитхарит, пиролик шелва цкали, гза. Ай патара, ром чамотовос, уке маршруткац вегар дадис, вегар амудиян, ай учи тамосла. Гза ро иқос моцес ригебули да, цкали ро иқос. Газице кое пупунеба, амара. Ту икнеба укетеси да карги икнеба. Па башеби цотаа ძალიან სოფელში, ай рантидзе чамотлимдени башо. Рац мек моведи хла, упро мети гардацвалების факти ვიდრე დაბადების. Ай ჩვენ სოფელსა ყველაფერი უჭირს. Майнц ра რო ჩამოგვითვალოთ. Ай გზა არა გვაქვს. Маршруткеби модიან, мара ვაი მოსლესო. Кошкеби ქართულოსური სოფელია. Დასახლებაში უმრავლესობას ეთნიკურად ოსები წარმოადგენენ. Ამჟამად 200 კომლიან სოფელში ცხოვრებას 80-მდე ოჯახი გააგრძელებს. Იმის გამო, რომ იქ არც სკოლა და არც საბავშვო ბაღი, ახალგაზრდები საცხოვრებლად აღარ ჩერდებიან. Скраши да ყვავ ბავშვები, ბაღია თუ რა არის, ეხლა დაუნიშნეს საბავშვო ბაღს მარშრუტკა, აქამდე ჩვენ თვითონ დაყვავ და მარშრუტკით მივდიოდით, მოვდიოდით, ვეწვალებოდით. Არაფერი ჩვენ არ აგვაქვს, გზა ჩვენ არ აგვაქვს, ეხლა თოვლი რო იყოს, ყინვა რო იყოს, ავტობუსი ჩვენთან არ ამოდის. წყალი ჩვენ არ აგვაქვს, არ გაგვაჩინია, ვითომ გაგვიკეთეს ხევის წყალია, დასალევა თუ არ გისიათ, აი ესე ვეწვალებით, აი წყალი არ არის, გაზი არ არის, გზა არ არის. Рави, ай, ყველანაირი პრობლემები არის, როგორ გითხრათ ახლა. Маршруткები დადის, რა თქმა უნდა. Сахლებით გას, მაგრამ შიქ ხალხი არ არის შუოდა. Მე მეყვარს საქართველოს და კიდე მოკვდა. Горидан 9 კილომეტრში მდებარე სოფლის პრობლემების ნაწილის მოგვარება წელს იგეგმება. Როგორც სკრის ადმინისტრაციულ ერთეულში მერის წარმომადგენელი ილია ოქროშიაშვილი ამბობს, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დამონტაჟდება გარე განათება და ამორტიზებული გზების რეაბილიტაცია მოხდება. ოქროშიაშვილის თქმით, დაგეგმილია ბუნებრივი აირის შეყვანაც. ხოლო რაც შეეხება სკოლას და საბავშვო ბაღს, კონტინგენტის სიმცირის გამო ეს პრობლემა ვერ გადაიჭრება. მიმდინარე წეს, როგორც ვიცით, განახლდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, გამოიყო თანხა 10000 ლარი სოფელ კოშკებზე და მოსახლეობასთან ჰქონდა შეხვედრა, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და მოსახლეობამ გადაწყვიტა, რომ სოფელ კოშკებში ამ თანხით მოაწყოს სანიაღური არხები. რაც შეეხება გაზიფიცირების პროცესს, გაზიფიცირების პროექტი მიმდინარე წეს კეთდება სოფელ კოშკებისა და გაზიფიცირებაც მოკლე ხანში მოხდება. ასევე მიმდინარე წეს გაკეთდება სამოქალაქო ბიუჯეტის პროექტით გაკეთდება გარე განათება. Горис მუნიციპალიტეტში კოშკების მსგავსი ბევრი სოფელია. Უმეტესი მათგანი ბარში მდებარეობს, თუმცა პრობლემები იმდენად მძიმეა, რომ ადგილობრივები მათ მიტოვებაზე უკვე დიდი ხანია ფიქრობენ. სოფლებში დაწყებული მიგრაციის შესაჩერებლად ხალხი ხელისუფლებისგან მკვეთრ ნაბიჯებს ელის. მოსახლეობის დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ თუ მთავრობა სოფლის გაძლიერებაზე იზრუნებს, ადგილობრივები უკან დაბრუნდებიან.